გურჯაანის მერიის სოციალურ პაკეტში ცვლილება. ამის შესახებ სოციალური სამსახურის უფროსმა განაცხადა, როგორც სოფია ქუმსიაშვილმა განმარტა, ტრანსპორტის თანადაფინანსებით ისარგებლებს ყველა ის ბავშვი, რომელიც არის სამედიცინო სოციალური რეაბილიტაციის ქვეპროგრამის მოსარგებლე. ცვლილება შევიდა მოსახლეობის მინიმალური სოციალური დახმარების პროგრამის ტრანსპორტის ხარჯის თანადაფინანსების ქვეპროგრამაში. ამ ცვლილებით გაფართოვდა ქვეპროგრამის მოსარგებელთა წრე, კერძოდ ქვეპროგრამით ისარგებლებს ყველა ის ბავშვი, რომელიც არის სამედიცინო სოციალური რეაბილიტაციის ქვეპროგრამის მოსარგებლე, როგორც სახელმწიფოს, ისევე მუნიციპალური ქვეპროგრამის. ამ ცვლილების შედეგად დაემატა აგრეთვე ოთხი დიაგნოზი ეს არის კუნთოვანი დისტროფია, გონებრივი ჩამორჩენილობა, ქცევისა და ემოციის შერეული აშლილობანი. აი ეს ყველა დასახელებული პირი ახალი ცვლილებით ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე ისარგებლებს ტრანსპორტის ხარჯის თანადაფინანსების ქვეპროგრამით.